2010 წლის აპრილში პროექტ ძველი თბილისის ახალი სიცოცხლის ფარგლებში ახალსაცხოვრებელ სახლში 12 ოჯახი გადავა. საბურთალოს ქუჩაზე მშენებარე აქსის პალასის, კავთისხევის, მახინჯაურის, ხივის და კუმისის ქუჩების ძველი და ავარიული სახლების მობინადრეები ახალ ბინებს მიიღებენ. კომპანიასა და მოქალაქეებს შორის შეთანხმება უკვე შედგა. ძველ სახლებს ისინი ახლის სანაცვლოდ ჩააბარებენ. მშენებლობა მერე შუა მდგომლობით ქართულ ბანკისაგან 1.3 მილიონის ოდენობის კრედიტი მიიღო. აქსისი პალასში მშენებლობაზე 200 ადამიანია დასაქმებული. პროექტი მუნიციპალიტეტ დასაქმების ბიუჯეტის ერთ-ერთი პრიორიტეტია და ის დღეს ქალაქის მერმა დაათვალიერა. პროექტ ძველი თბილისის ახალი სიცოცხლეში 11 დეველოპერული კომპანია და 4 კომერციული ბანკია ჩართული. 2 წლის განმავლობაში ახალი თანამედროვე სახლით 253 ოჯახი დაკმაყოფილდება. ამ ობიექტზე 203-მდე ადამიანი მუშაობს და სანამ ამ პროგრამაში ჩაერთვებოდნენ, მათ ბუნებრივია სამსახური შეჩერებული ჰქონდათ. გარდა ამისა 12 ოჯახი ავარიული ბინებიდან გადმოვა უკვე აპრილში ახალ ბინაში. ასევე მშენებლებს ის სადაც დავალიანებები იყო უკვე მოსახლეობამ შენატანი შემოტანა დაიწყო, რამაც ზოგადად სამშენებლო სფეროში გამოცოცხლება გამოიწვია. პოზიტიური დინამიკა გვაქვს, თუმცა რა თქმა უნდა უფრო მეტი არის გასაკეთებელი იმისათვის, რომ ჩვენ იმ ნიშნულამდე მაინც მივახცეთ, რომელიც შეც ქალაქში იყო ტემპი 2007-2008 წლებში. ამისათვის ჯერ კიდევ ბევრია გასაკეთებელი, მაგრამ პროგრამა ძველი თბილისის ახალი სიცოცხლე არის სწორი მოდელი იმისათვის, რომ ერთის მხრივ ჩვენ შევძლოთ მშენებლობის და აქ დასაქმებული ხალხის სტიმულირება და მეორეს მხრივ გავაუმჯობესოთ ავარიულ სახლებში მაცხოვრებელი ხალხის რთული საცხოვრებელი პირობები. ამჟამად ცხოვრობ ჩუღურეთის რაიონის ავარიულ სახლებში. ო და მერიეს შემოგთავაზა ესეთი კარგი პროექტი აქციისმა და ჩვენ დავთანხმდით, ძალიან ყოფილები ვართ, მოვდივართ უყურებთ, ხარი ტემპით მიმდინარეობს ეს მშენებლობა.